მეც უმუშევარი ვარ, მეუღლეც უმუშევარია. დახმარება მე არა მაქვს. და აი ვართ ესეც სახლში გამოკიდებული, ვის უნდა მივმართო, სანამ წავიდი, ასე არა ვართ ჩვენ. არანაირი დახმარება სამჯერ შევიტანე განცხადება, სამჯერვე უარი მივიღე. და უარი რის საფუძველზე მიიღეთ? რავი, მიზეზები არ ელევათ. და კომისია იყოს და ყველა ის ოჯახი შეამოწმონ, ვისაც დახმარებები აქვს. იმას ეკუთვნის თორე დახმარება. ეს არის მთავარი. ისეთ ოჯახს მისცე ხოლმე ორმა სულ მისცა თავის სანათესაოსა. თავის დედასაც, ძიმესაც სულ ყველას ჩამოურიგა რწმუნებულმა დახმარებები. ჯროხებიც აყავ, ყველა ვენახებიც აქვს, მანქანებიც აყავ. ორჯერ დავესტანი, ისეთები იღებენ ზამთარში თბილისში არიან, რუსთავში არიან, ისეთები იღებენ და მერე ჩამოდი ერთხელ შენ არ მოუწია ჩემთვის და ერთხელ სამედიცინო ის არ მოუწია. აბა ერთი მოდით ერთი და ესტანით იქა, რომ ვინები იღებენ. დახმარებას არ იღებთ? ვიღებდი და შემიწყვიტეს და უნდა მოსულიყო ეხლა და. და რატო შეგიწყვიტეს? მაგრამ სახლში არ ახავ ესე ისე რა ხანდა მითხრეს. სახლიც დანგრეული მაქვს, არ არის წესიერი ისა. რა ქნას, არც ჩვილი ყავს, არც არაფერი რა და არის ეგ. მარტოხელა ბრძანდებით, ქალბატონო? მარა. ხო, მარტოხელა ვარ. დავიწერ მაგ სიას, გავერკვევი, შევისწავლი რა არის, როგორ არის და შემდეგ ეკითხება რა.